იმისათვის, რომ დარეგისტრირდეთ როგორც იურიდიული პირი, დააჭირეთ ღილაკს რეგისტრაცია და შემდეგ ღილაკს იურიდიული პირებისთვის. გამოვა სარეგისტრაციო ფორმა, რომელიც თქვენ უნდა შეავსოთ. ყველა ველის შევსება ამ ფორმაში სავალდებულოა. სარეგისტრაციო ფორმის შევსება ხდება შემდეგნაირად. შეიყვანეთ ორგანიზაციის ელექტრონული მისამართი და იგივე გაიმეორეთ შემდეგ ველშიც. გამეორება საჭიროა, რათა დარწმუნდეთ, რომ ნამდვილად სწორი ელექტრონული მისამართით დარეგისტრირდით. ამ ველში შეიყვანეთ ჩვენ სისტემაში შემოსასვლელად საჭირო თქვენთვის სასურველი პაროლი, რომელშიც სიმბოლოების მინიმალური რაოდენობა 6-ით, მაქსიმალური კი 12-ით განისაზღვრება. შემდეგ შეავსეთ ორგანიზაციის დასახელება, როგორც ქართულად, ასევე ლათინური ასოებით. მივუთითეთ ორგანიზაციის სამართლებრივი ფორმა. ასევე მივუთითეთ არის თუ არა ორგანიზაცია ＤⵖԿ-ს გადამხდელი. ამ ველში ჩაწერეთ ორგანიზაციის საიდენტიფიკაციო ნომერი. მივუთითეთ ორგანიზაციის ხელმძღვანელის სახელი და გვარი. შემდეგ ველში ჩაწერეთ ორგანიზაციის იურიდიული მისამართი. შემდეგ აირჩიეთ თქვენი მობილური სატელეფონო კავშირის კომპანიის ინდექსი და შეიყვანეთ მობილური ტელეფონის 6-ნიშნა კოდი. გადაამოწმეთ ინფორმაციის სისწორე და დააჭირეთ ღილაკს რეგისტრაცია. ამით იურიდიული პირების რეგისტრაცია დასრულდება.